მაშასე მიესალმეთ ლურჯ კუთხეში ლევან შანავა არ გავცვლი სალსა კლდეებსა უკვდავების სახეზე და არ გავცვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და სამშობლო მოგესალმებით გასაგებია მოგესალმებით კალენჯიდან მაქს ვაიტით რიგით მე-15 ღონისძიებაზე ამ მაქს ვაიტის კომენტატორები ვიქნებით ლევანი და დიანი და ირაკლი ჯგუშია მოგესალმებით მეგობრებო ეს ვიხილავთ 10 დაუიწყარ ბრძოლას და დაწუნებული ვარო ეს ბრძოლები იქნება დაუიწყარი თითოეული წალენჯი ხელით პირველი წვლილია ჩვენი გზა გამოსული 14 წლის ასაკოვანი ბიჭები გამოდიან ლევან შანავა ასაკი არის 15 წელი წონა 50 კილო წარმოადგენს კლუბს დავითიანს ხოლო მისი მწვრთნელი გახლავთ მამუკა შონია ანდრიას ხულუხია მისი მოწინააღმდეგე გახლავთ ანდრიას სულუხია 15 წლის 50 კილოგრამი მისი რეკორდია 1-0-ზე წარმოადგენს კლუბ ეგრის და მისი მწვრთნელი გახლავთ ირაკლი პაპავა სისხლისა ვარინადენი სალხინო ოპლიგონია ხმაცვილის გული მალია შასარდასტო საისარი ვაჟი თუ სადმე შეცვენის იმის სამარეისა შეგახსენეთ მეგობრებო რომ ამ დაუიწყარ საღამოს გაუძღვება ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი წამყვანი ბეკა ლაგვილავა ორივე მებრძოლი გიგზეა ლევან შანავა წარმოადგენს ლურჯ კუთხეს ხოლო ანდრიას აუხია წითელ კუთხეს მაშასე გამბატონებო და ბატონებო წითელ კუთხეში ლევან შანავა წონა 50 კილოგრამი 15 წლის კლუბი დავითიანი მწვრთნელი მამუკა შონია წალენჯი ხა ლევან შანავა მისი მოწინააღმდეგე 15 წლის 50 კილოგრამი კლუბი ეგრისი მწვრთნელი ირაკლი პაპავა ანდრიას ხულუხია სულხიტი მივესალმეთ ორივე სპორტსმენს დასაფასებელია მაქს ვაიტი ახალგაზრდა სპორტსმენებსაც აძლევს შანსს რომ მიიღონ გამოცდილება ამ ხელა რინგზე და ვნახოთ დღეს რა შემოგთავაზებენ ეს ახალგაზრდა ბიჭები იწყება პირველი რაუნდი თავარი მსაჯი გახავთ აჩი ჯეირანაშვილი რომელმაც გააცნო წესები მებრძოლებს და დავიწყეთ გახსნა ბრძოლა ანდრიას ხულუხიამ შიდა ლოუკით პასუხობს შანავაც ცდილობს რინგის ცენტრი აიღოს და პირველ ნომრად იმუშაოს მაგრამ კონჩეტევაზე ხულუხია აშკარად კარგი კონჩეტევით ხდება მას აი კარგი ბოდი კიკი ახლა ხულუხიასგან მაგრამ ჯერჯერობით მაინც უყურებენ მებრძოლები ერთმანეთს და ამასობაში ხულუხიამ კარგი ოვერჰენდი გაუტარა შანავას მართლაც მაღალ ტემპში დაიწყეს ბიჭებმა ორთაბრძოლა ნახოთ ამ ტემპში თუ გააგრძელებენ ისინი კარგად გამოცელა ასე ვთქვათ ხულუხიამ მარცხენა ლოუკით შანავა აი ცდილობდა ახლა უშიროგერს ხულუხია თუმცა არ იყო დამაჯერებელი დარტყმა არ გავიდა მიზანში
ცდილობს შანავა წავიდეს წინში აწუხოს ხულუხია. თუმცა ხულუხია კარგად გაუტარა მეორე გოლენდიც ხულუხია. მეორე ნომრად მუშაობს და კარგად კარგად გამოსდის მეორე ნომრად მუშაობა. თითქოს ელოდება მოწინააღმდეგეს როდის გადმოაგდებს ხელს და უკვე პასუხი მიდის. აი რასაც ხედავთ, რას ვიხილეთ ეხლაც. მიუხედავად ამისა, შანავა უკან არიხოს და ისევ პირველ ნომრად მუშაობს. აი კარგად გაუწევი შანავასგანაც. დააფრთხილა საჯმა მებრძოლები და წავიდა მებრძოლებისგან გაცვლები. და კარგი დარტყმა ახლა ხულუხიასგან ტრიალში. ცდილობს ლამაზი დარტყმები განახორციელოს და დასულდა პირველი რაუნდი. შეგახსენეთ რომ Max White-ის გენერალური სპონსორი გახლავთ კომპანია ლიდერბეთი. და დავიწყეთ მეორე რაუნდიც. შანავამ უფრო აგრესიულად გახსნა მეორე რაუნდი. ისევ პირველ ნომრად აგრძელებს მუშაობას. სულუხია ელოდება კონჩეტევაზე. აი გაცვლები ახლა გაუტარა სულუხიასგან. აი ავიწოვებს კარგ პრესინგში ყავს ახლა შანავას, თუმცა ხულუხიაც მიუხედავად ამისა კარგად პასუხობს მოწინააღმდეგეს გაცვლითი დარტყმებით. აი ახლა კაი გვერდული გასვლა ვიხილეთ ხულუხიასგან. შიდა ლოუკის ხულუხიასგან პას ისევ დაამატა ჰედკიკი თავში. უნდა აღვნიშნოთ რომ სულუხია მიმარცხენელ გუნდში აშკარად კარგად ემუშავება. უკანა overhead და პირდაპირ სულ უტარებს ის მოწინააღმდეგეს. კი და აშკარად ჩანავას რაღაცა მოსაფიქრებელი აქვს, შესაძლებელი აქვს გეგმა. უფრო აქტიურობა მართებს. აქ შეაჩერებს საჯი. აი კარგად მოატყა ახლა. ცდილობს ხულუხია რომ შიდა ლოუკებით და აფიქებით დაუზიანოს ფეხი შანავას. შეეთხოთ მებრძოლებს ცოტათი დაღლა, ასე თუ ისე. ამის და მიუხედავად მებრძოლები ტოლს არ უდებენ ერთმანეთს. და დასრულდა მეორე რაუნდი.
ნახოთ გადამწყვეტ რაუნდში იწყება გადამწყვეტი მესამე რაუნდი, ნახოთ რა შემოგთავაზებს შანავა. აშკარად მოსაგები აქვს მესამე რაუნდი და ნახოთ როგორ წაიყვანენ მებრძოლები ამ გადამწყვეტ რაუნდს. კარგი ჯებით გახსნა სულუხიამ ეს რაუნდი. კაი გაცვლებით ვინიღილეთ. იჭერენ მებრძოლები ერთმანეთს გააჩერებს საჯი. აი გაფრთხილებაც მისცა სულუხიას. უფრო მეტი ტემპი სჭირდებათ ახლა შანავას. მესამე რაუნდია, ორივე სპორტსმენს აქტიურობა მართებს, რომ საჯებს გადააწყვეტინონ მოგებულის არჩევანი. სტილო შანავა ჯებებით შეუმციროს, ჯებებით შეუმციროს დისტანციას ხულუხიას. ეს არ იყო ისეთი ძლიერი დარტყმა ხულუხიასგან. აი ამჯერად კარგად მოარტყა ისევ შიდა ლოუკი. შანავა კლინჩი უკეთ მუშაობს ზუსტად რომში. აი ხა კარგი გაცვლების შემოგთავაზებს, შანავამ კარგი ორი პირდაპირი გაუტარა. წუთზე ნაკლები დარჩა მესამე რაუნდის დასრულებამდე. ჯერჯერობით მესამე რაუნდში არც ერთ მებრძოლს არ აქვს ისეთი განსაკუთრებული უპირატესობა, მოდი ვთქვა და ნახოთ აი ამ ნახევარწუთში რა შემოგთავაზებენ მებრძოლები. აქ უნდოდა სხულუხიანს ლამაზად პრიალში დარტყმის განხორციელება, თუმცა არ გამოუვიდა. შეეწყოთ მესამე რაუნდისთვის ბიჭებს დაღლილობა, ამიტომ იმატა კლინჩმა. აი კარგად შეახვედრა ახლა შანავამ მარჯვენა, უბრალოდ მარცხენა ბოდიკიკი. და ისევ იგივე დარტყმის ცდილობს ხულუხია, თუმცა დავეღოთ საჯები რა ვინდიქს გამოიტანენ, ის მიანიჭებენ უპირატესობას. მანამდე კი დატკბით ამ განსაკუთრებული მომენტებით. ორივე მებრძოლი არის სულ რაღაც 15 წლის, რაც დასაფასებელია. წლის ასაკში მაქს ვაიტის რინგზე გამოსვლა უკვე დიდი შედეგია, ამიტომ ორივესთვის დიდი გამოცდილება იქნება ეს ყოველივე. მოგეწონა პირველი ბრძოლა. ბაში გავახსნათ სპორტსმენები. ველოდებით საჭთა კოლეგიის გადაწყვეტილებას. ქალბატონებო და ბატონებო, გამარჯვებულია ანდრია სულუხია. მიულოცოთ, გაიმარჯვა ანდრია სულუხიამ მცირედი უპირატესობით, მაგრამ საჯებმა მას მიანიჭეს გამარჯვება. რაც შეეხება შანავას, საკმაოდ კარგი ბრძოლა შემოგთავაზა, სული გული ჩადო და რა თქმა უნდა წარმატებები მას შემდეგ ორ დაბრძოლებში.